რა არის ლოცვის მნიშვნელობა სულიერ ცხოვრებაში და რისთვის არის საჭირო ლოცვა? ლოცვა ეს არის კაკუნი ღვთის მადლის მოსვლისათვის. აი მლოცველი ადამიანი მართლა თუ ლოცულობს ადამიანი და მლოცველი ადამიანი აი ყველაზე თავისუფალი არის. თუ ლოცულობს ადამიანი და ღვთისწყალობა არის და მართლა ლოცვითი განწყობა აქვს ადამიანს, შეუძლებელია ის იყოს მოკლედ ცუდად და როგორც ლოცულობთ ისევ ცხოვრობთ, ანუ საღვთომცნებების მიხედვით და როგორც ცხოვრობთ საღვთომცნებების მიხედვით, ასევე ვლოცულობთ. აი თუა შესაძლებელი რომ ჩვენი სიტყვებით ვილოცოთ და ღმერთს ესე ვთხოვოთ ჩვენი სათხოვარი. აი ეს სავალდებულოც და საჭიროც კი არის, მაგრამ არ შეიძლება რა თქმა უნდა ამან ჩაანაცვლოს ის კანონი, რომელსაც მოკლედ ეკლესია გვიწესებს. ადამიანი ესოს ლოცვას რო ლოცულობდა და სკვნენზე ლოცულობდა, ზოგიერთ სასულიერო პირს არ ქონდა ამაზე დადებითი დამოკიდებულება და თქვენ რას ვთქვით? უფალო იესო ქრისტე შემიწყალემე, უფალო იესო ქრისტე შემიწყალემე. ეს არის ის, როდესაც ადამიანს ღმერთი ახსოვს, მუდმივად გახსოვს ღმერთი. აი მაგალითად უფალო იესო ქრისტე შემიწყალემე რო ვიტყვი, უნდა ვიცოდე შეწყალებაში რას გულისხმობ. როდესაც ადამიანი ლოცულობდა რამე ნაყოფებს ელოდები, არაფერს არ უნდა ელოდებოდე ადამიანი. ლოცვა ეს არის კიდევ მეორე საკუთარი გულის განწმენდის, ანუ გონების სისუფთავის და გულის განწმენდის ყველაზე საოცარი საშუალება. მოგესალმებით, ეს არის გადაცემა გულიდან გულამდე. დღევანდელი ჩვენი სასაუბრო თემა შეეხება ლოცვას. ამ თემასთან დაკავშირებით მოვიწვიეთ დეკანოზ გიორგი კარელძე. დაგვლოცეთ მამა. გაიხარეთ, ერთმა მშვიდობა მოგცე და ლოცვის ძალა და უნარი მოვანიჭოს ყველას. ჩვენი პირველი კითხვა ასეთია მამაო. რა არის ლოცვის მნიშვნელობა სულიერ ცხოვრებაში და რისთვის არის საჭირო ლოცვა? როდესაც ადამიანი ზოგადად ღმერთს აღმოაჩენს და მიხვდება, რომ მასთან ურთიერთობა არის საჭირო, დროთა განმავლობაში ხვდება ერთ რამეს, რომ ყველაზე დიდი იარაღი და ყველაზე საოცარი საშუალება მასთან ერთობისა და ურთიერთობისა არის ლოცვა. ლოცვა სხვადასხვა ფორმისა არსებობს ეკლესიაში. არის ადამიანები, რომლებიც დამწყებები არიან და არის ადამიანები, რომლებიც წარემატებიან შემდეგ ლოცვაში. და არის ლოცვის ფორმა, რომელიც არის სრულყოფილთათვის ლოცვა. თავარი არის ერთი, რომ ადამიანს არ უნდა ეგონოს, რომ ჩვენ ლოცვით შეგვიძლია ღმერთი ვაიძულოთ რაღაცა, რომ ჩვენთან მოვიდეს. ლოცვა ეს არის ადამიანის სულის ძალების და შინაგანი მდგომარეობის მოწესრიგება, ანუ მთელ ცნობიერება, რომ განამზადოს ადამიანის გული ღმერთის მოსასვლელად. ლოცვა ეს არის კაკუნი ღვთის მადლის მოსვლისათვის. სხვადასხვა დროს, სხვადასხვა მდგომარეობაში ადამიანს აქვს სხვადასხვაგვარი ლოცვა. და ხშირად არის ხოლმე, რომ თქვათ ადამიანები რაღაც საკუთარ თავს არ აფასებენ, რა მდგომარეობაა შინაგანი და რაღაცა ლოცვის ფორმას აძლევენ ესე გარეგნულ სახეს და ავიწყდებათ ერთი რამე, რომ როგორც ვცხოვრობთ, ისევ ლოცულობთ. როგორც ლოცულობთ, ისევ ცხოვრობთ. ანუ ლოცვა შეესაბამება გამომდინარე იქიდან, ანუ შესაბამისობაშია იმასთან, როგორც ცხოვრობს ადამიანი ღვთისმცნებების მიხედვით. არ შეიძლება ადამიანი ღვთისმცნებების მიხედვით არ ცხოვრობდეს და მას ის როდისმე ლოცვაში წარემატოს. და ამავე დროს შეუძლებელია ადამიანი არ ლოცულობდეს და ის ღვთისმცნებებში წარემატოს. ამიტომ აი ლოცვა არის ჩვენი ყველაფერი. ლოცვა არის, ადამიანის სუნთქვა, ლოცვა არის ადამიანის ჟანგბადი, რომლის გარეშეც უბრალოდ ქრისტიანი ადამიანი კარგავს სასიცოცხლო უნარებს. აი მოკლედ ესე შეიძლება ზოგადად ითქვას ლოცვის შესახებ.
ესეთი კითხვაა ხოლმე ხშირად, რომ რა საჭიროა მე ვივლოცო. ღმერთმა ხო იმისთაც იცის მე რა მჭირდება და სახარებაში წერია ეს, რომ ღმერთმა ყოველივე იცის ადამიანისთვის რა არის საჭირო და უკეთესი. და აი ადამიანები ხშირად ამას იძახიან ხოლმე, რომ აი რაღაც საჭიროა მე ვილოცო. რა საჭიროა ადამიანის ლოცვა? აი ზუსტად ვახსენეთ ახლა ჩვენ ამის შესახებ, რომ ადამიანისთვის ლოცვა ეს არის საკუთარი თავის გამზადება. ანუ ნახეთ როგორ არის იცით, ჩვენ დაჩვეულები ვართ აი ამ წუთისოფლის ორ ტრიალში რაღაცა აი ბედნიერების ძიებას და სიხარულის ძიებას, იმედების დამყარებას სხვადასხვა რამეზე და რაღაცნაირად სამყარო ცვალებადია და გამომდინარე იქიდან უამრავი ტკივილი ადგება ადამიანს, უამრავი იმედგაცრუება აქვს. იმედგაცრუება აქვს ადამიანებში, იმედგაცრუება აქვს მოვლენებში. ანუ გეგმები, რომელსაც თვითონ აწყობს, თითქოს აი ჩამოიშლება და არ ვითარდება და ერთადერთი ესე იგი სიმყარე და ერთადერთი შინაგანი ძალა, რომელსაც ადამიანს შეუძლია, ფუნდამენტი, ესე რომ ვთქვათ, ადამიანს შეუძლია დაამყაროს საკუთარი შინაგანი გარკვეული წესრიგი და სიმყარე, ეს არის აი ზუსტად ადამიანის ლოცვითი მდგომარეობა. აი მლოცველი ადამიანი მართლა თუ ლოცულობს ადამიანი და მლოცველი ადამიანი აი ყველაზე თავისუფალი არის. მას არ აწუხებს არაფერი, აი როგორ გითხრათ, ამ წუთის სოფლიდან მომდინარე არანაირი ტვირთი, ამ წუთის სოფლიდან მომდინარე არანაირი ტკივილი. ანუ ლოცვა არის აი ღმერთთან ყოფნა და ღმერთი კიდე არის აი რა ვიცი, ყველაფრის წყაროა ღმერთი. ღმერთი სიხარულის წყაროა, ბედნიერების წყაროა, ღმერთი ისე იგი ღმერთმა ტკივილზე გაიმარჯვა, ღმერთმა სიკვდილზე გაიმარჯვა, ღმერთმა ხრწნილებაზე გაიმარჯვა, ღმერთმა ესე რომ ვთქვათ ეგოიზმზე გაიმარჯვა და ყველაზე მთავარი ღმერთმა დემონურ ძალებზე გაიმარჯვა და ამიტომ ლოცველი ადამიანი, რომელიც ამზადებს საკუთარ თავს და გულს და მაშინ ღმერთი მოდის მასში, აი ეს არის ის, რასაც ადამიანი ყველგან დაეძებს. ყველგან ამას დაეძებს ადამიანი. ადამიანები, როდესაც მოდიან ტაძარში, პირველ ეტაპზე იწყებენ კითხვას ლოცვის. აი ეს ლოცვის საკითხვა როგორ უნდა გადავიდეს შემდგომში ნამდვილ ლოცვად და როგორ უნდა ვისწავლოთ ჭეშმარიტი ლოცვა. ლოცვას, რომელსაც ადამიანი კითხულობს, ეს ლოცვები, დილის ლოცვა, საღამოს ლოცვა და სხვადასხვა ლოცვები, ეს არის წმინდა ადამიანების გულიდან გადმოღრილი ის მდგომარეობა, რომელშიც ისინი იყვნენ. ამას ქვია შინაგანი, ესე ვთქვათ, თეოფანი, ანუ ღვთის მოსვლა, ანუ ღვთის მადლით ავსება ადამიანისა და ამიტომ ეს ყველაფერი ადამიანისგან გადმოიღრება. და ეს სიტყვები, რომელსაც ადამიანი ამოიკითხავს თავში, ახლა ჩვენ გავიხსენოთ, როდესაც ეკლესიაში მოვედით, ჯერ ტერმინებსაც ვერ ვცნობთ, ისეთი გაუგებარი ტერმინებია, იმიტომ რომ ჩვენ ცხოვრებაში ეგეთ ტერმინები არასოდეს გამოვიყენებია თითქმის, იმიტომ რომ ამ წუთისოფლში და სამყაროში სხვა ლექსიკონი არსებობს, მოკლედ მით უმეტეს ახლა 21 საუკუნეში, მოკლედ ის ტერმინები, რომელიც ლოცვაში არის, ის მოკლედ წინადადების წყობა და ის თავარი სული, სული, რომელიც ამ ლოცვებში არის და ამ ლოცვებიდან მოდის, ამ წუთისოფლს არ გააჩნია, და ამიტომ როდესაც გარედან დატვირთული ადამიანი, ცხოვრებისგან დატვირთული ადამიანი მოდის და ამ წმინდა ტექსტებს, ლოცვას ეხება, პირველ რიგში იწყებს უბრალოდ გარკვევას, რთულია, ერთულება ადამიანს, მით უმეტეს ფსალმუნების წაკითხვა არის, ზიარების წინა ლოცვებია ხოლმე ხშირად ცოტა ისეთი ვრცელი ლოცვა არის და მოკლედ უჭირს ადამიანს, მაგრამ დრო და დრო, ლოცვაში წარმატება არის ზუსტად ის, რომ ის ლოცვის ტექსტი, რომლითაც თქვათ შენ ლოცულობ, გახდება თუ არა ის ლოცვა შენი პირადი ლოცვა. მაგალითად, მაკარი დიდის ლოცვა როა დილით, მერთო გამწმინდე მე ცოდვილი, რამე თუ არა მიქმნიეს კეთილი წინაშე შენს. ნახე როგორ რაღაცაა, ხო, ადამიანი მაგალითად ლოცულობს ამას, ყოველდღე ლოცულობს, მერთო გამწმინდე მე ცოდვილი, რამე თუ არა მიქმნიეს კეთილი წინაშე შენსა. არადა მისი გული სავსეა იმით, რომ იმდენ სიკეთეს აკეთებს, ხო, იმდენ თხოვს რომ გამწმინდე და ვერ ამჩნევს თვითონ რომ რამეთი თუ განსაწმენდი თუ არის, შინაგანად განწმენდა თუ ჭირდება და როდესაც ოდესღაც მიხვდება ადამიანი, რომ ეს ლოცვა იცი რა, რომ
მე მართლა ვერაფერს არ აკეთებ კეთილ საქმეს თუ არა ღმერთის შეწევნა. ანუ როდესაც ლოცვა საბოლოო ჯამში ის წმინდა გულიდან გადმოღრილი ლოცვა იმ წმინდანის გულის მდგომარეობა და ჩემი გულის მდგომარეობა რაღაცნაირად უახლოვდება ერთმანეთს, აი მაშინ უკვე ლოცვა იქცევა ლოცვად. სხვა შემთხვევაში არის ხოლმე რომ აი ადამიანი დაიზეპირებს ლოცვას, ისე აი სამწუხაროა რომ ესე რაღაცა ვიცით ხოლმე ჩვენ რომ აი მივერეკებით ამ ლოცვას. კიდე არის ერთი ესეთი მინდა გავიხსენო უბრალოდ შეიძლება ვიღაცისთვის რთული მოსასმენი იყოს, მაგრამ ახალგაზრდა მონაზონი მივიდა ერთ მოღვაწეებთან და უთხრა რომ აი ესოს ლოცვას ლოცულობდა და როგორ ლოცულობო და აი მაგალითად წუთშიო აი ესე ზუსტად არის აღწერილი ეს წუთშიო დაახლოებითო 100 ესოს ლოცვას ვეძახიო და ამ გამოცდილმა ბერმა უთხრა რომ ეს ლოცვა არ არისო, ანუ ეს შენი ლოცვაო შეიძლება გავაიგივოთ გინებასთანო, იმიტომ რომ არ შეიძლება ადამიანი ღმერთთან ასე საუბრობდეო და ამიტომ აი ჩვენ ვიწყებთ ლოცვას, რა თქმა უნდა ჩვენ ეგრევე რაღაც ესეთი კატეგორია ლოცვისა ვერ გვექნება, რაღაც ესეთი წარმატებული ვერ იქნება ადამიანი, მაგრამ აი საზომი ჩემთვის ყოველ შემთხვევაში და მამებიც ბევრი მამა ამას ამბობს, ჩემთვის საზომი ადამიანის არის როგორ ლოცულობს. სხვათა შორის მინდა გითხრათ, რომ ძველი მისალმება სამონასტრო ცხოვრებაში იყო ხოლმე ესეთი, რომ როგორ ლოცულობ, ანუ როგორ ხარ კი არა, როგორ ლოცულობ და თუ ადამიანი მოკლედ ანუ ლოცულობს, ის თავისთავად ნიშნავს იმას, როგორ ხარ, იგივეს ნიშნავს ეგრო, თუ ლოცულობს ადამიანი და ღვთისწყალობა არის და მართლა ლოცვითი განწყობა აქვს ადამიანს, შეუძლებელია ის იყოს მოკლედ ცუდად და ამიტომ აი ეს ლოცვითი მდგომარეობა, ანუ წარმატება ჭირდება ამას, არ შეიძლება ადამიანი დაკმაყოფილდეს რაღაც ამ ესე იგი როგორ რომ მოვიდა ტაძარში როგორც ლოცულობდა, ესე აღარ უნდა ლოცულობდეს, ანუ წარმატებას ლოცვაში ავტომატურად ნიშნავს ადამიანის სულიერ ცხოვრებაში წარმატება, იმიტომ რომ გავიმეორებ ისევ რომ როგორც ლოცულობთ, ისევ ცხოვრობთ, ანუ საღვთომცნებების მიხედვით და როგორც ცხოვრობთ საღვთომცნებების მიხედვით, ასევე ლოცულობთ. ამიტომ რომ ერთმანეთს ავსებენ ესენი. თუ არ ცხოვრობ სწორად ვერ ვილოცებ და ეს იქნება ხიბლითი მდგომარეობა და შეიძლება აქ ადამიანი საშინელ ხიბლში გადავარდეს და ამიტომ და თუ ცნებებით არ ცხოვრობ ვერ ვილოცებ და თუ კი ვლოცულობ შეუძლებელია ცნებებით არ ცხოვრობ. აუცილებლად ცნებებით იცხოვრებს ადამიანი. შემდეგ ესეთი თემა მინდა გკითხოთ. წმინდა ომები ლოცვის შესახებ ამბობენ ასე რომ არის სამი საფეხური. სიტყვიერი, გონებისმიერი და გულისმიერი. აი ამ საფეხურებზე რას გვეტყვით და ერში ეს საფეხურები როგორ არის სულიერ ცხოვრებაში? პირველი სიტყვიერი ლოცვა, როდესაც აი ახლა აღწერეთ ზუსტად ეს, როდესაც ადამიანი ცდილობს რომ იმ სიტყვაში, ესე რომ ვთქვათ, აი სიტყვა სიტყვიერად მიმართო ღმერთს და აი მაგალითად მიხვდე რა სიტყვა. აი როგორც ავთქვით წენა, რომ აი მიხვდე რას ვითხოვ, უბრალოდ ვკითხულობ ლოცვას მიხვდე, რომ ისე იგი მე ბევრჯერ მithქვამს, რომ მართლა რომ ღმერთმა ჩვენ რაზეც ლოცულობ დილას აღამოს თუ იქ სიტყვებს, რასაც ვეუბნებით, რომელიც მართლა რომ მოგცეს ეს ყველაფერი, გვინდა და ბევრი ადამიანი შეიძლება ამისთვის მზად არ იყოს. ჩვენ ვითხოვთ თამდაბლობას, თუ ჩვენ ვითხოვთ რაღაცა ისე იგი მოთმინების უნარს და გვეუბნება უფალი რომ თუ გინდა რომ თამდაბალი იყო, მაშინ ვიღაცა მოვა და შეურაცხყოფას მოგაყენებს და შენ მაშინ უნდა დამდაბლე, იმიტომ რომ სათნოება გამომუშავდება მისი საპირისპირო მდგომარეობით, ანუ უნდა ადამიანის საპირისპირო მდგომარეობა შეეჩეხო, ანუ საწინააღმდეგო მდგომარეობას უნდა შეეჩეხო, რომ გამოიმუშაო თამდაბლობა, იმიტომ რომ შეუძლებელია სხვაგარად ადამიანმა შეიმეცნო ეს, ანუ სათნოებები, რომელიც მოკლედ მოცემული არის წმინდა წერილში და ამიტომ გამომდინარე აქედან პირველი არის სიტყვიერი ლოცვა, როდესაც მე უნდა გავიგო ჯერ რას ვლოცულობ და შემდეგ გონისმიერი ლოცვა ეს არის უკვე როდესაც აი როგორი რაღაცა იცით, ჩვენი გონება არის ძალიან სხარტი, ჩვენი გონება არის ძალიან ცნობისმოყვარე, ჩვენი გონება არის ძალიან თავხედი
და მას ყველაფერი აინტერესებს, ყველაფერი უნდა, ანუ წამებში შეუძლია მიმოიხილოს თან მით უმეტეს კიდე გამიმეორება 21 საუკუნეში, როდესაც ინტერნეტის საშუალება არსებობს, მით უმეტეს დაჩქარდა ჩვენი, ანუ მიეცა საშუალება ჩვენ მოусვენ არ გონებას, რომ ერთ წამში აქ იყოს, მეორე წამში იქ იყოს და ყველაფერი, ანუ თავხედობს, დაინტერესებულია, ყველაფერი აინტერესებს, არ შეუძლია მოკლედ რაღაცა გამიჯნოს ერთმანეთისაგან, კარგი რა არის, ცუდი რა არის და აი ნახეთ გონისმიერი ლოცვა რას ნიშნავს, რომ როდესაც ადამიანი გონისმიერად ლოცულობს, გონებას აძლევს საშუალებას იმისას, რომ დაისვენოს, გონებას აძლევს საშუალებას, ანუ გონებას ეუნება, რომ დამშვიდი, დაწყნარდი. და აი უკვე თუ კი გონისმიერი ლოცვა წარემატება, აი ზუსტად შემდეგ იწყება უკვე გულისმიერი ლოცვა, იმიტომ რომ გონება ამ დროს, როდესაც მშვიდდება და გონება, რომელიც არ დარბის აქეთ-იქით, გონება, რომელიც ხუთი გრძნობის ორგანოთი არ არის მართული და მისგან მიღებული ინფორმაციით, მოკლედ არ ცნობის მოყარეობს და არ თავხედობს და არ ისე იგი ბობოქრობს, ესე რომ თქვა და მშვიდდება გონება, მაშინ ასეთი გონება, როგორ გითხრათ, აი ცხენი რო ის არის გაუხედნავი ცხენი რო არის, აი როდესაც ცხენს გახედნავს ადამიანი და შემდეგ აი ეს გონება შესაძლებელია უკვე ნელ-ნელა მიმართულება მისცი ამ გონებას და ჩაიყვანო გულში და აი როდესაც ეს გონება უკვე ჩავა გულში, აი იქ უკვე შეერთებული სიტყვიერი ლოცვა დამთავრებული გონებია ჩადის გულში და უკვე იქ იწყება მოკლედ გულისმიერი ლოცვა და რა თქმა უნდა, ახლა ეს ჩვენ მე რასაც საუბრობ, ეს არის მამათა გამოცდილება, მე ამის არანაირი გამოცდილება არ მაქვს, მაგრამ ზოგადად რაღაც იკითხეთ, მე მამათა გამოცდილება გაგიზიარეთ, რომ როგორ ხდება ეს ყველაფერი, რა მდგომარეობა და რატომ ვერ წარმემატებით ლოცვაში, იმიტომ რომ ჩვენ ვრჩებით, უმეტესობა ჩვენთაგანი ვრჩებით ამ სიტყვიერ ლოცვაში და გვინდა სიტყვიერი ლოცვით მივაღწიოთ ისეთ შედეგს სულიერს, რომელიც უბრალოდ არ მიიღწევა. ამიტომ თუ კი ადამიანმა არ აიწეღან როგორც თქვით, როგორც ცნებების მიხედვით, ანუ როგორც ცხოვრობ, ისე ლოცულობ, ანუ გონებას თუ არ მიეცი შენ საზღვარი არ დაუწესე, გონებას თუ არ დაუწყე შენ მართვა და მას ისე იგი არ მოაკელი, ესე რომ თქვათ, არ დამწყემსე შენი გონება და მოკლედ რაღაცაზე შეზღუდვები არ დაუწესე, გონებას თუ რაღაცა საზღვრები არ დაუყენე, გონებას თუ თავშეკავების, ისე იგი თავშეკავება არ ასწავლე, მაშინ ესეთი გონება შეუძლებელია. ნახეთ, სიტყვიერი ლოცვა, გონიერი ლოცვა და გულისმიერი ლოცვა. ანუ სიტყვიერი ლოცვიდან უნდა გადახვიდე გონისმიერ ლოცვაში და ვერასოდეს ვერ გადახვალ. ასეთი გონება ვერასოდეს ვერ გადავა, იმიტომ რომ ის აი როგორ გითხრათ, სული, რომელიც ანუ მადლი სული წმინდისა და იმ ლოცვიდან, იმ წმინდა ლოცვიდან წამოსული მადლი, რომელიც გონებამ უნდა მიიღოს, უბრალოდ ეს მისთვის იმდენად უცხოა, ლოცულობს ადამიანი და გონება ეს რა არის? თვალებით ლოცულობ, კითხულობ ლოცვას და ეს გონება იძახს, რევს კითხულობ, რა არის ეს, ამას საერთოდ უცხოა მისთვის ეს ყველაფერი, იმიტომ რომ სხვა რამით არის დაკავებული, სხვა ამ წუთის სოფლისეული, როგორ ჩამოთვალეთ, მოკლედ ამ წუთის სოფლისეული სიამტკბილობით, ამ წუთის სოფლისეული რაღაცა ისეთი თავხედობით, ბილწებით, რაღაცა უამრავი რაღაცა ვნებით არის და აი ხუთი გრძნობის ორგანოთი არის გამოტენილი ეს ჩვენი გონება და როდესაც ჩვენ ვიღებთ ლოცვის წიგნს და ვკითხულობთ ამ გონებას ვეუბნებით, რომ აი ეს ინფორმაცია მიიღე და გეუბნება რა, ის ინფორმაციაო და მივიღო, ეს ჩემთვის საერთოდ უცხოა, იმიტომ რომ მოიტა მომაწოდე ისევ ის, რასაც 2 წუთის უკან აკეთებდი, 5 წუთის უკან აკეთებდი, ის ტელეფონი რო გქონდა ჩართული, რა კაი ის იყო, რაღაცა იმას უყურებდი, ამას უყურებდი, ის მომაწოდე, ეს რეებია კაცო, რას კითხულობ რეებს, რა, ნუ მაიძულებ მე იმ აფიქრებინო იმ რაღაცაზე, რომელიც ჩემი არ არის და
ეხლა მით უმეტეს შეუძლებელია გულისმიერი გახდეს ლოცვა, იმიტომ რომ როდესაც გონება ამ დღეშია და გონება დამწყსილი არ არის და გონება პირიქით მის გონისმიერისა და შვინვიერი იმით არის დამცილი, ანუ გულის თქმითა და გულის წყრომებით არის გამოტენილი, მოკლედ, ანუ მავნე, ესე რომ ვთქვა და სულიერად დამახინჯებული განწყობებით, რა თქმა უნდა, მას ლოცვის უნარი არ აქვს და ის კი, ანუ გარე-გარე დადის და ის გულში ყოფნა არ უნდა. აბა შენ დაიღე ესეთი გონება და გამოკეტე სადმე, შეუძლებელია. ხეცივით არის, აი გონება არის ხეცივი და დარბის აქეთ-იქით და მას რა ის გულში გამოკეტა, მას ეს არის რაღაცა თავაშვებული რაღაც და აი ლოცვა წეღან აი რაზეც ვიძახი და ლოცვა ამიტომ არის საფუძველი არის მთელი სულიერი ცხოვრებისა, რომ თუ ის სიტყვიერი, გონისმიერი ლოცვა შემდეგ გულისმიერში გადავიდა და გულში, აი მაშინ ადამიანი ხდება მთელცნობიერი. აი ეს არის, ანუ მთელცნობიერება და ამიტომ აი მერე უკვე ადამიანი შინაგანად გაწონასწორებული, სულიერი, რაღაცა ის სულიერი ცხოვრება იწყება უკვე მათ აი ეს პროცესში და ამიტომ დღეს ჩვენ გვიჭირს ეს და რაღაცნაირად ადამიანებს ოდესაც ამას ვეუბნებით უჭირთ, იმიტომ რომ ცხოვრება რთულია ამ წუთის სოფელში, იმიტომ რომ ჩვენს დროს და ენერგიას ითხოვს ყველანაირად, ყურადღებას მოკლედ და ხარგს გვახტევინებს ეს წუთის სოფელი, ხარგს გვახტევინებს ჩვენ და მოკლედ ეს გონებაც ამ ხარგს უხდის. ახალბოსულები როცა მოდიან ხოლმე ტაძარში და ასევე მრევლი ხშირად კითხულობს, რომ აი თუა შესაძლებელი რომ ჩვენი სიტყვებით ვილოცოთ და ღმერთს ესე ვთხოვოთ, ჩვენი სათხოვა არის. და ამაზე რას ვკვეთებით? მე ვამბობ ასეთ რამეს, ანუ ზოგადად რომ აი წმინდანებმა რომელთაც ლოცვა დაწერეს, ხო, ესეც ხო მათი, ანუ ეს ხო ვიღაცის გამეორება არ არის, ესეც მათი პირადი ლოცვა იყო. ამიტომ ცხოვრების მანძილზე ყველა ჩვენთაგანს ჩვენი ისტორია გვაქვს, ჩვენ ისტორიას გავდივართ და ჩვენი სულიერი ბრძოლებით, ჩვენი რაღაცნაირად აი სრულყოფილებისკენ, ცხონების გზისკენ სავალ გზაზე სხვადასხვა პერიპეტიებს გავდივართ, სულიერს, ფიზიკურ, სხვადასხვა ფორმის დაცემები გვაქვს, წამოდგომები გვაქვს და აი ეს ისტორია ზოგადად, ეს ისტორია იმდენად განსხვავებულია ყველა ადამიანისა, რომ მას შეუძლია კონდეს მისი პირადი ლოცვა, ანუ მისი პირადი სასაუბრო ღმერთთან. ანუ ლოცვა შეიძლება არ იყოს ისეთი ტერმინოლოგიურად და ლექსიკონურად გამართული, ისე როგორათაც მე შემდეგ მეტაფრასტიკა, ანუ ესეთი არის მიმდინარეობა, მოკლედ საეკლესიო მწერლობაში, როდესაც გამშვენება ხდება, მოკლედ რაღაცა სხვადასხვა ტექსტებისა, შეიძლება მას მეტაფრასტიკა არ ჩაუტარდეს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ადამიანს თავისი სიტყვები და თავისი ლექსიკონი, თავისი ტერმინები, თავისი გულის სატკივარი და თავისი მთელი ისტორია მისი, საიდანაც დაიწყო მან ეკლესიური ცხოვრება და რა ისტორიასაც გადის, ამან მოამწიფოს ყველა ადამიანში თავისი ლოცვა და ამიტომ რა თქმა უნდა, იმ ლოცვასთან ერთად, რომელსაც ჩვენ მორჩილებთ ეკლესიას და რომელსაც ჩვენ აღვასრულებთ როგორც კანონს, დაწესებულს, მოკლედ ყველა ქრისტიანისთვის დილას აღამოს ლოცვას გულისხმობდა სხვადასხვა ფსალმუნები და ასე შემდეგ, ასევე არსებობს ჩვენი პირადი განცდები, ჩვენი პირადი ისტორიული, ესე რომ ვთქვათ, მდგომარეობა ღმერთთან მიმართებაში, რომლითაც ჩვენ ვესაუბრებით ხოლმე ღმერთს და მე ვიტყვი ასეთ რამეს, რომ არა მხოლოდ არ არის ეს სავალდებულოც და საჭიროც კი არის, მაგრამ არ შეიძლება, რა თქმა უნდა, ამან ჩაანაცვლოს ის კანონი, რომელსაც მოკლედ ეკლესია გვიწესებს ჩვენ და აქვე მინდა გავიხსენო ბერი იოსებ ბატოპედელის წიგნი ესეთი ლოცვის მისტაგოგია და იქ არის მისი შედგენილი ლოცვები და აი საოცრება ისეთი სიტყვებია არის რაღაცა განსაცდელი შამს და ასე შემდეგ და შემდეგ და როცა წამიკითხია იმ ხელანუგეში მიმიღია რომ აი ვისაც ეს არ აქვს და კითხული ყველას ურჩევდი და წაიკითხოს ნამდვილად, მაგრამ იმასთან ერთად ამას გულისხმობ, რომ აი არის ლოცვები, რომელიც გავს ჩვენ ცხოვრებას და ამიტომაც მოვიდა გულთან, მაგრამ მე ვიძახი, რომ მაინც ყველა ადამიანი მერე თვითონ წერს, თუ არის ზარმაცა ადამიანმა, ხო, ცხოვრების რაღაცა ეტაპის მერე შეუძლია თვითონაც კი დაწეროს ეს ლოცვა, ოღონდ დაწეროს არა იმითი, რომ საყოველთაო გახადოს, მაგრამ აი რაღაცა სულ მცირე არ არის აუცილებელი
ბასილი დიდივით ან იოანე ოქროპირივით ვრცელი იყოს ეს ლოცვა, მაგრამ აი ეს მცირე სათხოვარი, მთელი ჩემი ცხოვრებისეული ისტორია რო ეტევა, აი ამ შეიძლება ორ წინადადებაში იყოს, სამ წინადადებაში იყოს, სრულად ჩატივო ადამიანმა მთელი შენი განვლილი, მოკლედ ღმერთთან ერთად, მოკლედ განვლილი ცხოვრება და ისტორია. ესეთი თემაა შემდეგი, რომ აი მაგალითად იესოს ლოცვაზე იძახიან, რომ არ უნდა ილოცო და მით უმეტეს არიან ხოლმე რაღაც სასულიერო პირები, რომლებიც იძახიან, რომ აი ერის ადამიანს რა თუნდა სკვნელზე ლოცვა, რა თუნდა იესოს ლოცვა და აი მიჯნავენ ამას. მადლობა ღმერთს დღევანდელობაში ეს კიდე ნაკლებად არის, მაგრამ რამდენიმე წლის წინ ეს უფრო აქტუალური თემა იყო და ადამიანი იესოს ლოცვას რო ლოცულობდა და სკვნელზე ლოცულობდა, ზოგიერთ სასულიერო პირს არ ქონდა ამაზე დადებითი დამოკიდებულება და თქვენ რას ვიტყვით? იცით რა, მე მესმის იმ სასულიერო პირების, ანუ მე არ ვიცი კონკრეტულად რომელ შემთხვევაზე საუბრობ, მაგრამ ხშირად აი ერთმანეთთან აიგივებენ ხოლმე რაღაც, ესე იგი, აი იესოს ლოცვას და ისიხიას, ესე რო ვთქვათ, რაც არის ესეთი რაღაცა მამებისა, რომლებიც მართლა ლოცვის ხარისხში იყვნენ. ანუ იესოს ლოცვა შეიძლება სიტყვიერადაც ილოცო ადამიანი, მაგრამ როდესაც ჩვენ აი ამ იესოს ლოცვაში უკვე ადამიანები მე მინახავს, ანუ იესოს ლოცვას ლოცულობენ, მაგრამ ისე იგი განცდა და განწყობა აქვთ. აი როგორ გითხრათ, აი იმ სიმაღლეებისა, მაგალითად როგორიც იგივე იოსების იხას ჰქონდა რაღაცა, ანუ ეს არის არასწორი. მაგრამ როდესაც ადამიანი ლოცვა, ჩვეულებრივი ლოცვა, საოცარი ლოცვა არის, როდესაც ადამიანი მთელი თავისი დღის განმავლობაში არის, როდესაც ეძლევა ამის საშუალება და მუდმივად იძახის უფალო იესო ქრისტე შემიწყალე მე, უფალო იესო ქრისტე შემიწყალე მე, ეს არის ის, როდესაც ადამიანს ღმერთი ახსოვს, მუდმივად გახსოვს ღმერთი, მაგრამ როდესაც ადამიანი რაღაცა აი ესე რო ვთქვათ, ერთმანეთში აურევა, მით უმეტეს ერში, როდესაც ხარ ადამიანი და წეღარ როგორც თქვით, რომ შენს ისე იგი მცნებების დაცვა არ შეგიძლია ადამიანს რაღაცა საკუთარ თავში სიმდაბლისა, საკუთარ თავში ისე იგი სიმშვიდისა, ისე იგი ესე ვთქვათ, გულმოწყალებით მდგომარეობისა, სიყვარულის მდგომარეობის ისე იგი განცდა არ აქვს და შენ ცდილობ, რომ გარეგნული ფორმებით ან რაღაცა იმით, ანუ მიბაძო, ესე რო ვთქვათ, ამ ისიხას მამებს, რომლებიც მოკლედ რაღაცა სხვა საფეხურებზე იყვნენ, აი ეს არის ზუსტად საფრთხე. ამიტომაც თუკი ჩვენ ერის ცხოვრებაში, საერო ცხოვრებაში გარკვეულწილად რაღაცა ეტაპზე ჩვენ ერთმანეთისგან დავაცალკევებთ, რომ არის რაღაცა ისიხასტური მდგომარეობა და მოკლედ ადამიანის სულიერი ღრმა მდგომარეობა, აი წეღან გითხარით, აი გულისმიერი ლოცვა, როდესაც არის, ხო, იქაც იესოს ლოცვას ლოცულობენ ადამიანები, მაგრამ ასევე შეიძლება ადამიანი სიტყვიერად ლოცულობდეს ამას. ამიტომ თუკი მე იესოს ლოცვას ლოცულობ და ამის გამო მე უკვე წარმოდგენა მაქვს, რომ გულისმიერი ლოცვა მაქვს, აი აქ შეიძლება ადამიანი ძალიან დიდ საფრთხეში ჩავარდეს. ამიტომ იესოს ლოცვა არის ძალიან ძლიერი იარაღი ნებისმიერ მდგომარეობაში, ანუ სიტყვიერ ლოცვაშიც მას შეუძლია, აი იესოს ლოცვა შეუძლია ზუსტად, აი წეღან რო თქვით, ამ გონების სითავ ხედეს და ამ გონების ისე იგი ცნობის მოყარეობას, ამ გონების ზღვარგადასულ ინტერესს, რომელსაც იჩენს ის გარე სამყაროსადმი, უბრალოდ რაღაცა გარკვეული დროით საზღვრები დაუყენო, სადღაც დაამშვიდო გონება, რომ სხვა რაღა, ანუ არ იფიქროს იქითკენ და აი ზუსტად სიტყვიერ იესოს ლოცვას შეუძლია, რომ აი გონების მიერ ლოცვა, ანუ გონებას აიძულოს, რომ აი რაღაცა საზღვარი დაუწესოს და დაამშვიდოს და დააწყნაროს გონება და ამიტომ ეხა ადამიანი თუ კი იმას იტყვის, რომ ახლა მე რაღაც იესოს ანუ სკვნილი მიჭირავს და იესოს ლოცვას ლოცულობ, პირობითად ეს უკვე არის გულისმიერი ლოცვიდან გამომდინარე და ისიხასტური ლოცვა არის ეს და თუ კი ვინმე ასე ფიქრობს, ეს ძალიან სახიფათო არის. ამიტომ ჩვენ ერში მონაზვნებიც ამას ამბობენ და ერშიც კიდევ რომ ჩვენ რო იესოს ლოცვას ლოცულობ, აი მაგალითად უფალო იესო ქრისტე შემიწყალე მე რო ვიტყვი, უნდა ვიცოდე შეწყალებაში რას გულისხმობ.
უნდა ვიცოდე რომ ამ შეწყალებაში გულისხმობ რომ არა ვარ თამდაბალი მაგალითად სიყვარული რო არ გამაჩნია და სხვადასხვა ანუ უნდა ვიცოდე რა ასთხოვ ამ შეწყალებაში ანუ საკუთარი სათხოვარის გააზრება უნდა გქონდეს ადამიანს და ჩვენთვის ეს არის საკმარისი ჩვენ როდესაც ამას ლოცულობ ჩვენ ამ ლოცვის დროს უნდა შევეცადოთ რომ ნახე გონება ცოტა ხანი მოუწყვიტოთ იმ რაღაცას და დავაჩვიოთ იმას რომ მან აი მაგალითად უფალო იესო ქრისტე ამ გონებამ შემიწყალე თქვას იესო სახელი მისთვის იყვეს ჩვეული რომ მისთვის ანუ უფრო მეტჯერ იყოს ამ გონებაში ესე იგი გაჟღერებული ანუ გონებას უფრო მეტად ნაფიქრი კონდეს იესოს სახელზე ქრისტეს სახელზე და ესე იგი შემიწყალე იყოს მის ესე იგი ესე რომ ვთქვათ ფიქრის მისი აზროვნების ანუ ადამიანის აზროვნების მდგომარეობაში ვიდრე სხვა რაღაცები რასაც ადამიანი მოკლედ ესე იგი ყოველდღიურად ესე იგი ყოველდღიურად რითიც არის დაკავებული და ამიტომ ახლა როდესაც ადამიანი დილას საღამოს ლოცვას კითხულობს 10 წუთი ზოგს წეგან ეგრეთ თქვი მაგიტო თქვი რომ იმდენად ვიზეპირებთ ამ ლოცვებს რომ ჩვენ 10 წუთიც არ გვინდა დილის ლოცვა რო წაიკითხოს ადამიანმა და საღამოს ლოცვისთვის 5-დან 7 წუთამდე ყოფნის და ამიტომ გონება ამ მდგომარეობაში ვერ ჩერდება გონებას არ შეუძლია ანუ არ აღიქვავს ამას რამეთ ანუ წამლად არ აღიქვავს არაფერი იმიტომ რომ სულ ყველას დიდი პრობლემა გვაქვს რისი აღსარების დროს ყველა ადამიანი იძახის ერთი და იგივესო გონების გაფანტვით დაიწყებს დილის ლოცვას ადამიანი და რო გონება ვაიმე რო გამოფხიზლდება მე ნახავსო ბოლოშია გასული და არაფერი მის გონებას აი გონებას საერთოდ არაფერზე არ სულ სხვაზე ფიქრობდა სულ სხვა რამეზე ფიქრობდა და ამიტომ იესოს ლოცვა ზუსტად არის ეს რომ ჩვენ გონებას ვაიძულოთ რომ იფიქროს ანუ უბრალოდ ჯერ კიდე მივაწოდოთ რომ იესო ქრისტე შემიწყალე მე სხვადასხვა ფორმის არსებობს მარტო ესე არ არის იესოს ლოცვა მამები სხვადასხვა აი ამ ეტაპზე ადამიანებს ურჩევენ რომ მაგალითად ფსალმუნის არის ხო აი გულიწმინდა დაბადე ჩემთან აღმერთო და სულიწფელი განმიახლე გვამსა ჩემსა არის სხვადასხვა ისე ღმერთო შეწევნასა ჩემსა მოხედენ უფალო შეწევნა ჩემ და ისწრაფე ანუ უამრავი ფსალმუნისა გინდა თუ მოკლედ სხვადასხვა წმინდა წერილის სიტყვებსაც კი იმეორებენ ადამიანები ანუ ეს რა არის ადამიანის გონებაში რამხელა პრობლემაც არის აი ეს პრობლემა მოკლედ რომ მოგვარდეს რითიც არის გონება მეტად დაავადებული მამები შეურჩევდნენ ხოლმე ადამიანს მლოცველს რომ ის ემეორებინა რომ გონებას მასზე ფიქრი დაეწყო და ამას შეეძლო მოკლედ გონება ესე რომ ვთქვათ გონებისთვის მიეცა საშუალება რომ აი ამ ესე იგი დანარჩენი რაზეც ფიქრობდა და რა პრობლემაც ჰქონდა მოკლედ ესე იგი ეს გასულიყო მისგან ეს არის მოკლედ რაც შეგვიძლია რომ ვთქვა რა არის ლოცვის ნაყოფები აი როდესაც ადამიანი მოდის ტაძარში და ის არასდროს ლოცულობდა და დაიწყო ლოცვა აი რა ნაყოფს იღებს ის რა რით იგრძნობს რომ სწორად ლოცულობს რა იცვლება მის ცხოვრებაში ლოცვის დაწყების შემდეგ იცით რა მამები პირდაპირ გვეუბნებიან ყველაზე სახიფათო რამ არის რომ როდესაც ადამიანი ლოცულობდა რამე ნაყოფებს ელოდები არაფერს არ უნდა ელოდებოდე ადამიანი ლოცვა ეს არის კიდევ მეორე საკუთარი გულის განწმენდის ანუ გონების სისუფთავის და გულის განწმენდის ყველაზე საოცარი საშუალება რა თქმა უნდა არა ჩვენი იმით რა ქვია ძალისხმევით არამედ ღვთის მადლით და როდესაც ჩვენ ლოცულობთ ღვთის მადლს მოვიწევთ საკუთარ თავში და როდესაც ღვთის მადლი მოდის შემდეგ ადამიანი იწმინდება მაგრამ ერთადერთი რასაც მამები გვეუბნებიან ზოგადად რომ ლოცვამ შეიძლება ანუ თქვა რომ აი ლოცვა ნაყოფიერი იყო და მართლა შესმენილია ღვთისაგან ერთადერთი რამ არის როდესაც ლოცვის მერე ადამიანი ხდები მაგალითად შფოთიანი იყავი და დამშვიდა ადამიანი როდესაც გულის წყრომაში იყავი და მოკლედ ადამიანი ესე რომ ვთქვათ აი სიმშვიდემ დაისადგურა შენს გულში როდესაც ამპარტავანი გონება და ესეთი თავხედი გონებას სიმდაბლე შეეხო და სიმშვიდე შეეხო მასაც ხო გული რომელშიც მოკლედ სავსე იყო გული რაღაცა ესეთი არაწმინდა ვნებებით და გულის თქმებით და გულის წყრომით მდგომარეობით აი ამან მოკლედ რაღაცნაირად ფერი იცვალა და აი ეს არის როდესაც ადამიანი იცვლება შინაგანად როდესაც ადამიანი ხდება ქრისტეს ესე რომ ვთქვათ დანატოვარი მცნებების და ჩვენთვის როგორ ვთქვათ აი
ცნება ეს რა თქმა უნდა ანუ დატოვილი ცნების აღმასრულებელი ანუ იყავით ისე იგი ჩემსავით როგორც მე მშვიდი და დაბალი ვარ გულით აი როდესაც ადამიანი აი ამ მდგომარეობას სიმშვიდეს გარკვეულ სიმდაბლეს გრძნობს მორჩილების სურვილი უჩნდება თავმაღლობა უკან იწევს ისე იგი რაღაცა ეგოიზმი იწევს უკან მაშინ ადამიანი აი გრძნობს რომ აი ლოცვას გარკვეულწილად თავისთავად ნაყოფი გააჩნია მაგრამ სხვა რაღაცა ნაყოფები რომელიც დაკავშირებულია რაღაცა იქ საღვთო აზრების მოსვლასთან და რაღაცა ჭრეტასთან და რაღაცა ისე იგი წინასწარ ხედვისა და წინასწარ მეტყველების ნიჭებთან და იმასთან ამასთან ადამიანი უნდა იყოს ძალიან ფრთხილად და ანუ ბოლო იქამ თუ ეს ღვთისგან არის ეს ისედაც მოვა ადამიანთან მაგრამ ბოლო იმამდე უნდა ცდილობდეს ადამიანი რომ მოკლედ განიშოროს საკუთარი თავიდან ეს აზრები რომ ახლა მე ვილოცე და რამე ისე მოხდა და ჩემმა ლოცვამ ვიღაცას უშველა და მე რო ვილოცე ისე იგი ვიღაცა განიკურნა და ესე შემდეგ არა ეს საკუთარ თავში არ უნდა დავშვი იქ კურნავს ეხმარება და მოკლედ ადამიანს შველის მხოლოდ და მხოლოდ გამოიხსნის მხოლოდ და მხოლოდ მაცხოვარი ჩვენი უფალი იესო ქრისტე. ჩემი ბოლო კითხვა ასეთი იქნება, რომ ადამიანმა, რომელმაც შეიძლება იცხოვროს ნეობრივად, აღასრულოს კეთილი საქმე, მაგრამ მან არ ილოცოს, ის მიიღებს თუ არა ღვთისმადლს. ჩვენ არ ვიცით, ხო, ანუ ყველაზე მთავარი არის ეს სათავეში, რომ დავიწყეთ საუბარი ზუსტად ვთქვი, რომ ჩვენ ღვთისმადლს ვერ მოვიხელთებთ. იოანე ღვთისმეტყველის მასში წერია, რომ მოკლედ ანუ სახარება გვეუბნება, რომ სულსა სადაცა უნდა ქრინ. ანუ ღვთისმადლი სადაც უნდა იქ მიდის, რასაც უნდა იმას აკეთებს, მას ვერავინ ვერ მოიხელთებს. ამიტომ ვის, სად, როდის, რის გამო შეეხება ღვთისმადლი, ეს ჩვენგან არის სრულად დაფარული და ეს არის ჩვენთვის საიდუმლოება. არ ვიცი, აი მაცხოვარი სახარებაში ძახის უკეთო ვინმე მოსო ერთი ჭიქა გრილი წყალი დაალეინოთო ჩემი სახელითო, ხო? არ დაგეკარგებათო. რა იგულისხმება ამაში, რომ არ დაეკარგება ადამიანს რაღაცა? რა იგულისხმება ამაში, რომ რა არის ეს მაცხოვრის სიტყვები? ეს არის ზუსტად ის, რომ ანუ თქვენი ზრახვები არ არის ჩემი ზრახვები, ხო? თქვენი ისე იგი სიტყვები არ არის ჩემი სიტყვები, იმიტომ რომ უფალი არის, სრულად თავისუფალი არის და ამიტომ ჩვენ ერთადერთი რაც არის ადამიანმა მხოლოდ და მხოლოდ საკუთარ თავზე შეიძლება გააკეთოს, ანუ თავისი, იმიტომ რომ ყველაზე უკეთესად ჩვენ ვხედავთ, ყველაზე უკეთესად ბოლომდე ვერა, მაგრამ ყველაზე უკეთესად ვხედავთ საკუთარ თავს და ღვთისმადლის მოსვლასაც და წასვლასაც მხოლოდ და მხოლოდ ჩვენ განვიცდით და ამიტომ ვის, სად, როდის, როგორ ღმერთი შეეხება ჩვენ ეს არ ვიცი. შეიძლება შეეხოს, კი, შეიძლება შეეხოს, შეიძლება არ შეეხოს, შეიძლება არ შეეხოს. ლოცველს შეიძლება სულად ლოცულობდეს ადამიანი, მაგრამ იმასაც არ შეეხოს უფალი, იმიტომ რომ წმინდა წერილი გვეუბნება მაგალითად, რომ განმეშორეთ, იმიტომ არ აგიცნითო თქვენო, ხო, მაგრამ ესენი ეუბნებიან შენი სახელით წინასწარ მეტყველებდით, შენი სახელით უფალო სასწაულებს აღვასრულებდით და შენი სახელით კურნებებს აღვასრულებდითო და უფალი ეუბნება არ გიცნობთო განმეშორენი ჩვენგან მოქმედნო უსჯულოებისანო. ამიტომ უფალი ამით გვეუბნება ჩვენ რომ ვერანაირი საქმით მას ვერ მოვიხელთებთ, ვერანაირი საქმით. ერთადერთი რაც კი ჩვენ შეგვიძლია ეს არის საღვთო მცნებების აღსრულება და ლოცვის, ანუ ლოცვა და საღვთო მცნებების აღსრულება, რომელიც ადამიანს მოკლედ ამზადებს იმისთვის, რომ ღმერთის მადლი მოვიდეს, ღვთის ენერგიები მოვიდეს სხვადასხვა სახით, სხვადასხვა როგორც გრიგოლ პალამა ამბობს ამას და შეეხოს ადამიანის გულს და გაწმინდოს, გაასუფთავოს ადამიანი და განამზადოს იმისთვის, რომ აცხონოს ის. დიდი მადლობა დღევანდელი დღისთვის და ასეთ საინტერესო საუბრისთვის. ჩვენი გადაცემა კი შეგახსენებთ, რომ გადის ყოველ ხუთშაბათს 21 საათზე ჩვენს YouTube არხზე. დიდი მადლობა. მადლობა თქვენ. ნახვამდის.